საქართველოს პარლამენტის პოლიტიკურმა უმრავლესობამ ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის გაწვევის გადაწყვეტილება მიიღო და ეს წინ გადადგმული ნაბიჯია. თუმცა რა თქმა უნდა ოფიციალურ გადაწყვეტილებამდე და გარკვეულ პროცედურებამდე ჯერ საზეიმო არაფერია. დღეს მიმოვიხილავ ევროკავშირის უპირატესობებს სპორტულ ჭრილში. კერძოდ რატომ არის ქართველებისთვის რთული უმაღლეს ევროპულ ლიგებში მოხვედრა და ევროკავშირის წევრობის სტატუსაც რა უპირატესობები გააჩნია ამ შემთხვევაში. Თუ არ ჩავთვლით კვარაცხელიასა და მამარდაშვილს, დიდი ხანია ქართველი ფეხბურთელები ელიტას იმავე ტოპ 5 ლიგას მოწყვეტილები არიან. ზემოთ ნახსენები ფეხბურთელების შემთხვევებიც განსხვავებულია. კვარაცხელია ზედმეტად კაშკაშებდა თავისი ტალანტით და რთული იყო ვინმეს არეფიქრა, რომ ეს ბიჭი ყველგან გაამართლებდა. ხოლო მამარდაშვილს ძალიან გაუმართლა ვალენსიას ორივე მეკარემ ტრავმა რომ მიიღო და ამის ხარჯზე მიიღო შანსი. ისე კი კლუბის დუბლ შემადგენლობაში უნდა ეთამაშა. ეს სიმწირია მიზეზი იმისა, რომ მოთამაშეების არჩევანს მუდმივად იმ კონტექსტში განიხილავენ, იქცევა თუ არა საშუალო დონის ევროპულ ქვეყანაში თამაში ტრამპლინად, კარგ ევროპულ კლუბში ან ჩემპიონატში მოსახვედრად. საქართველოდან ფეხბურთელების გადინება სატრანსფერო ბაზარზე ყოველწლიურად მზარდ კონკურენციასთან ერთად ბიუროკრატიული პრობლემებიც ართულებს. სწორედ ამ ბიუროკრატიული პრობლემების გამოა, რომ დღემდე ქართველი ფეხბურთელები, მათ შორის ეროვნული და ასაკობრივი ნაკრების წევრები, კონკრეტულ კლუბსა და ჩემპიონატში რომ ვერ თამაშობენ. საქმე იმაშია, რომ ევროკავშირში არსებობს წესი, რომლის მიხედვითაც თუ მოთამაშე არა ევროკავშირის წევრი ქვეყნიდანაა, მათზე გარკვეული ლიმიტი მოქმედებს და კლუბში სამ ასეთ მოთამაშეზე მეტის ხოლისუფლება არ აქვთ. ამ მიზეზით ევროპელები ფსონს უმეტესად სამხრეთ ამერიკელებზე აკეთებენ, რადგან იგივე ბრაზილია და არგენტინა უფრო მეტადაა საფეხბურთო ქვეყნები, ვიდრე საქართველო. ამიტომაც მათ გარისკვადა ლიმიტის ქართველი ჩევსება არ სურთ. თანაც ზოგიერთ სამხრეთ ამერიკელს წინაპარი ევროპელი ხავს და ასეთ მოთამაშეებზე ეს წესი საერთოდ არ მოქმედებს. ევროპაში ფეხბურთელების რაოდენობის ზრდა არამხოლოდ ინდივიდუალური დონის ზრდას, არამედ ევროპული ნაკრებისთვის კიდევ უფრო კონკურენტუნარიანი ბირთვის შექმნა შეუწყობს ხელს. აი მაგალითად ანორთოსისის მწვრთნელობისას თემურ ქეცბაიას აქვს ნათქვამი: კვიპროსი ევროკავშირში რომ არ გაწევრიანებულიყო, ამდენ ლეგიონერს ვერ დავიმატებდით, ეროვნული ჩემპიონატი კი ძველ დონეზე დარჩებოდაო. იგივე მწვრთნელებისა და მსაჯების მაგალითი რომ ავიღოთ, ბევრად გაადვილდება მათი ჩართულობა უმაღლესი კლასის სემინარებსა და ტრენინგებზე, რისი საშუალებითაც გვეყოლება ადგილობრივი უმაღლესი დონის პერსონალი. საჯების შემთხვევაში ორი მაგალითი შეიძლება მიმოვიხილოთ. ერთია რაგში ნიკა ამაშუკელი, რომელსაც ბევრი წარდგენა არ სჭირდება, უკვე ისეთი დონის მსაჯია. ის ექვსიერის ტურნირსა და ჰეინეკენის თასზე მსაჯობს. და მეორეა თეონა სტურუა, რომელიც ფიფას საერთაშორისო კატეგორიის არბიტრი სულ ახლა ხანს გახდა. ის ფიფას 2023 წლის სიაში პირველი ქართველი ქალი მთავარი მსაჯია, რაც უფლებას აძლევს საერთაშორისო შეხვედრებში იმსაჯოს. ყოფილა ისეთი შემთხვევებიც, როდესაც სპორტსმენს პრობლემები შექმნია ევროკავშირის წევრ სახელმწიფოში დასაქმების თვალსაზრისით. მაგალითად გიორგი აბურჯანია, რომელიც არაევროკავშირელი სტატუსით ირიცხებოდა ნიდერლანდურ კლუბ ტვენტეში, სადაც 440,000 ევროს იღებდა, რაც მინიმალურ ანაზღაურებად ითვლება ასეთი ტიპის სახელმწიფოს წარმომადგენლებისთვის. მოხდა ისე, რომ პოსტკოვიდური პერიოდი დაემთხვა და კლუბს თანხების შემცირება უნდოდა. პირველი თვალში რა თქმა უნდა არაევროკავშირელი მოხდა და ასე გაწყვიტეს კონტრაქტი აბურჯანიასთან. შესაბამისად, როდესაც კლუბს სახელფასო ზღვარის პრობლემა ექნება, პირველ რიგში ასეთ მოთამაშეებს იცილებენ ხოლმე. შეიძლება გავიხსენოთ გურამ გიორბელიძის кейსიც, რომელიც თავდაპირველად ავსტრიულ ვოლფსბერგერში გადავიდა და ტრავმაც ახალი მორჩენილი ჰქონდა. ამის გამო ის სასურველ კონდიციებში არ იმყოფებოდა და ხელმძღვანელობას თხოვა ფორმის აღსადგენად უფლება მიეცათ დუბლ შემადგენლობაში ეთამაშა. მაგრამ იმის გამო, რომ არაევროკავშირის წარმომადგენელი ქვეყნიდან იყო, მას ამის უფლება არ მისცეს. ცალსახად გამორჩეული შემთხვევა 2003 წელს სლოვაკ ხელბურთელთან მაროშ კოლპაკთან მიმართებაში მოხდა. ის გერმანიის მეორე ლიგაში კრონაუ ოსტრინგენში თამაშობდა და შემდეგი 2003-2004 წლების სეზონის გამოტოვება ტრავმის გამო მოუხდა, ხოლო გუნდმა შემადგენლობიდან ამოწერა, რათა არაევროკავშირელის კვოტა და ადგილი არ დაეკავებინა. ცხადია, მაშინ სლოვაკეთი ევროკავშირის წევრი ქვეყანა არ იყო, თუმცა ევროპულ გაერთიანებასთან ასოცირების ხელშეკრულება აკავშირებდა. კოლპაკმა საქმე სასამართლოში წაიღო. საბოლოოდ ევროპის მართლმსაჯულების სასამართლომ დაადგინა ნამდვილად დისკრიმინაცია კოლპაკის მიმართ. ეს განაჩენი ასოცირების ხელშეკრულების საფუძველზე მიიღეს. სასამართლომ კლუბის მოქმედება გაამტყუნა და ეს შემთხვევა ამ სფეროში გახდა პრეცედენტული. არსებობენ ისეთი ქართველი სპორტსმენებიც, რომლებიც უცხო ქვეყნის კონკრეტულად ევროკავშირის წარმომადგენლის სახელით ასპარეზობენ. ასეთი სპორტსმენები ძირითადად ქვეყანაში არსებული საომარი ვითარების ან კონკრეტულ სპორტის სახეობაში არსებული მაღალი კონკურენციის გამო წავიდნენ ემიგრაციაში. მიმოვიხილოთ ქართულ ესპანური დიასპორა. ოლიმპიური სახეობებიდან, კერძოდ ძიუდოდან, ასეთი შემთხვევა აქვს ნიკო შერაზადიშვილს, რომელიც ესპანელებისთვის ნამდვილი გმირია. ის პირველი ძიუდოისტი გახდა, რომელმაც ესპანეთის სახელით ორჯერ მოიპოვა მსოფლიო ჩემპიონის ტიტული და პირველად გაჩემპიონების შემდეგ მადრიდთან
ახლოს მდებარე ქალაქ ბრუნეტეში ერთ-ერთი ქუჩა მისი სახელობის გახდა. ასევე ესპანეთის წარმომადგენელია შერეული საბრძოლო ხელოვნების ოსტატი ილია თოფურია, რომელიც ალიკანტეში ცხოვრობს და ფაქტობრივად ქვეყანაში ამ სპორტის პოპულარიზაცია მის სახელს უკავშირდება. დაუმარცხებელი ქართველი ძალიან წარმატებულია UFC-ში და Dana White იმას დაპირდა შოუს ესპანეთში ჩატანას, როდესაც ის თავის წონით კატეგორიაში 5-ეულში შევა, სადაც თავარი ბრძოლა სწორედ მისი იქნება. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ საქართველოს ესპანეთის მიწის გარდა კიდევ ბევრგან ჰყავს წარმატებული წარმომადგენლები სპორტის სხვადასხვა სახეობებში. ვიმედოვნოთ, რომ სულ მალე ჩვენი ქვეყნისთვისაც გაიღება ევროკავშირის კარი და ამ ოჯახის სრულფასოვანი წევრებიც გავხდებით, რაც ბევრად უფრო გაგვიადვილებს ცხოვრებას ყველანაირ ასპექტში.